წელს შუახევი ჰესის ოპერირებაში შესვლამ დაახლოებით 8%-ით გაზარდა სეზონურ წყალმომარაგებაზე დამოკიდებული ჰესების გენერაცია გასული წლის მაჩვენებლებთან შედარებით, რითაც ქვეყნის იმპორტირებულ ელექტროენერგიაზე დამოკიდებულება შეამცირა. შუახევი ჰესი ერთადერთი პროექტია ქართულ ენერგოსექტორში, რომელიც ერთდროულად სამი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის IFC-ის, EBRD-ის და ADB-ის მიერ არის დაფინანსებული. მაშინ, როცა წელს ქვეყანაში ჰიდროელექტროსადგურების მიერ გამომუშავებული ელექტროენერგია შემცირდა, ენერგოსექტორში ყველაზე პოზიტიური მოვლენა შუახევი ჰესის მიერ ელექტროენერგიის გამომუშავების დაწყებაა. შუახევი ჰესმა 2020 წლის გაზაფხულზე დაიწყო კომერციული ოპერირება და გასულ 9 თვეში მის მიერ გამომუშავებულმა ელექტროენერგიამ დაგეგმილი წლიური გამომუშავების 100% შეადგინა. მიმდინარე წელს შუახევი ჰესის ოპერირებაში შესვლამ დაახლოებით 8%-ით გაზარდა სეზონურ წყალმომარაგებაზე დამოკიდებული ჰესების გენერაცია გასული წლის მაჩვენებელთან შედარებით, რითაც შეამცირა ქვეყნის იმპორტირებულ ელექტროენერგიაზე დამოკიდებულება. საგულისხმოა, რომ შუახევი ჰესი ერთადერთი პროექტია ქართულ ენერგოსექტორში, რომელიც ერთდროულად სამი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის მიერ დაფინანსდა. ესენია საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაცია, ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი და აზიის განვითარების ბანკი. შუახევი ჰესის პროექტი ხორციელდება საქართველოს კანონმდებლობის პროექტის დამფინანსებელი ბანკების სტანდარტების და საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკის შესაბამისად. შუახევი ჰესის მართვას წარმატებით აგრძელებენ ახალგაზრდა ქართველი ინჟინრები, რომელთა ნაწილი პროექტს ჯერ კიდევ მშენებლობის ეტაპზე შემოუერთდა ნაწილი კი ტატა ფაუერსში გადამზადდა. 178 მეგავატი სიმძლავრის შუახევი ჰესი ენგურის შემდგომ სიდიდით მეორე ჰიდროელექტროსადგურია საქართველოში. ამასთან ის არის პირველი ჰიდროენერგეტიკული პროექტი საქართველოში, რომელიც ყოველწლიურად შეამცირებს სასათბური აირის გამოფრქვევას გარემოში 200 000 ტონით და ხელს უწყობს საქართველოს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების პროცესში აღებული ვალდებულების შესრულებას კლიმატის ცვლილების შემცირების შესახებ. კომპანია აჭარისწყალი ჯორჯია შუახევი ჰესის ოპერირების ეტაპზეც აგრძელებს სოციალურ პროექტებს მაღალმთიან აჭარაში, რომლის მიზანიც ადგილობრივი მოსახლეობის ცხოვრების დონის ამაღლება და რეგიონის გრძელვადიანი ეკონომიკური განვითარებაა. ქვეყნის ენერგოუსაფრთხოებისთვის მნიშვნელოვანი პროექტი შუახევი ჰესი დღემდე ერთ-ერთ უმსხვილეს საინვესტიციო პროექტს წარმოადგენს ქართულ ენერგოსექტორში. კომპანია აჭარისწყალი ჯორჯიას მიერ განხორციელებული ინვესტიცია 510 მილიონ დოლარს აღემატება. და რაც მთავარია, შუახევის ჰესების კასკადი ხელს უწყობს საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობისკენ სწრაფვას, განახლებადი ენერგიის სხვა წყაროებთან ერთად, როგორიც არის მზე და ქარი, სისტემის მდგრადობას და უსაფრთხოებას. შუახევი ჰესის მართვას ეტაპობრივად სრულად გადაიბარებენ ქართველი ინჟინრები და ბოლოს, რეგიონის გრძელვადიან განვითარებაზე ორიენტირებული სოციალური პროექტების დაფინანსებას კომპანია კვლავ გააგრძელებს.